ნუცა ბუზალაძე, 28 წლის ქართველი მომღერალი და მისი 55 წლის რჩეული, ამერიკელი აგენტი დარენ პრინცი, ოფიციალურად დაინიშნენ. ნუცა ნახევრად აღტაცებით იხსენებს, რომ მათი ურთიერთობა დაიწყო მას შემდეგ, რაც მისი ტალანტით დარენი დაინტერესდა, პროფესიული კონტრაქტით თანამშრომლობა გაჩაღდა და გრძნობა გაღვივდა. ნუცა აღწერს მას, როგორც სუპერაგენტს, საუკეთესო მეგობარს და მომავალ ქმარს. დარენი 1970 წლის 6 თებერვალს ნიუ-ჯერსიში დაიბადა და უკვე 14 წლის ასაკში დაიწყო ბეისბოლის კოლექციური ბარათების გაყიდვით. მოგვიანებით კი იმავე ბიზნესში პირველი მილიონი დოლარი მოაგროვა. 1994-1995 წლებში დაიწყო და დააარსა, რომელიც დღემდე 500 მილიონზე მეტ დილინგს განახორციელებს სპორტსა და შოუ-ბიზნეს ხალხთან. პრინცი მუშაობდა ისეთ ცნობილი პერსონალების ასეთი: მუჰამედ ალი, მეჯიკ ჯონსონი, ლარი ბერდი, ჰალკ ჰოგანი, პამელა ანდერსონი და კარმენ ელექტრა. ინტერნეტში მას მოიხსენიებენ, როგორც მილიონერს, რომელმაც საკუთარი თავი თავად შექმნა. პირადი ცხოვრებიდან, დარენი 24 წლის განმავლობაში ებრძოდა ნარკოტიკულ დამოკიდებულებას. მას სრული გამოჯანმრთელება შეეხო დაახლოებით 2008 წლიდან და მას შემდეგ ის საკუთარ მიზნად სხვა ადამიანების დახმარება დაუსახავს, რომლებიც მსგავს ბრძოლებს გადიან. დარენი და ნუცა აშკარად თანხმდებიან, რომ მათ თავს გაერთიანებთ ღრმა სულიერი და ღმერთის სიყვარულით შექმნილი კავშირი.